მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგვის მოყოლებმა შექმნით რაგვის მოყოლებისთვის. დღეს აგერ დაგვიბრუნდა ლუკა მოგზაურობიდან. როგორ დაისვენე? მე ძალიან კარგად დავისვენე. მთავარია შენ ხო არ გადამეტვირთე შორას თხელში რომ ჩაგაგდე ორი კვირა. არა ჟორა, მომცოტა დატვირთო მომაშურა ასე ვთქვათ და თავის თავზე აიღო დარტყმა. მთავარი წამყვანი პოდკასტერის ჟორა იყო ხო ამ ორი კვირა. ოგენატრა კეკელის აღმართი. ძალიან სხვათა შორის, მაგრამ ნიკომ პატივიმცა და მანქანით მომაბრძანა. ამიტომ ეგ განცდა ვერ გავიარე და შემდეგ კვირას იმედი მოქვს ფეხით ამოვალ ამ აღმართზე და მე კიდე ნიკოს კიბეებას გავივლი რა. შვიცართულიას. სიმბოლური 79 ეპიზოდია და აუცილებლად უნდა დაბრუნებულიყავი ამ ეპიზოდისთვის და სხვა შეიძლება ძალიან მომენატრა პოდკასტის ჩაწერა. სიმბოლური თა. კი ბატონო, ხო თემა გვექნება რა თქმა უნდა უფრო საერთაშორისო რაგბი დღეს. ფინალები შედგა სუპერ რაგბის და UFC-ის ფინალი, ასევე ნახევარფინალები საფრანგეთში. ნაკრებსაც შევეხევით მოკეთ და უკვე ამასობაში უკვე შემდეგ კვირიდან უკვე გიწამო ნაკრების თამაშები ჯერ ახალგაზრული და მე უკვე დიდები. ხო, ალბათ ბერბერი პატარა თემა გვექნება შედარებით. ძალიან სიღრმისეულად ალბათ არაფერზე არ ვილაპარაკებთ, მაგრამ ბევრი რამე მოხდა საერთაშორისო რაგბიში და ჩვენც გვინდა დავფაროთ ეს საკითხები. ნუ პირველი როგორც ერგო მახსენა, ეს არის ზე რაგბის ფინალი, სადაც ბლუზმა დაამარცხა ჩიპსი 51-10 და 2003 წლის შემდეგ, აგერ 21 წლიანი პაუზის შემდეგ, როგორც იქნა დაიბრუნა ჩემპიონის სტატუსი და ამდენი იმედგაცრუება ჰქონდათ ხო ფინალებში წააგეს და აგერ როგორც იქნა მიაღწიეს საწადელს. კი ბატონო, ნუ მთელი წელი რასიც გამოირჩეოდა ბლუზის იყო შერკინებით დომინაცია. და კომპონენტში ფინალშიც აი ამაში იყო მძლავრები. როგორ გითხრათ, წარმოუდგენელი დომინაცია ჰქონდა თუ შერკინებაში. მაგალითად, მათ ყველა დაჩაგდეს ახალ წელს კურსეიდესის კი მაგალითად დაჩაგდეს შერკინებაში ჩეჩქვაში დემაში, მაგრამ ესეთი დომინაცია ავით მითხოთ ფინალში ნახო შერკინების მხრიდან იშვიათია გაანადგურეს ეს თქვათ მეტოქე. ამ კომპონენტში თან წვიმაც იყო და ჩიპსი ყოველთვის რა თქმა უნდა მათი სტილი უფრო ეს ხელი თამაშია და ამილიც რა თქმა უნდა ამ სტილის ბლუზის სასარგებლოდ იყო. ხო, ნუ ახლა ვენკოტერი ჩავიდა თავარსნელად რა და თქოს რაღაცა ცოტა ევროპული პრაგმატიზმი შეიტანა ამ გუნდში, იმიტომ რომ ეს რაღაცა რომანტიკული რაგბს ბლუზი საერთოდ არ თამაშობს, რაღაც აიღე მიეძალე დიდი ხანი ურტყი ურტ რაღაც მომენტებში ევროპული ჩიპსი გამახსენე კლერმონის რაც იყო მაგისე ახლოს ეგეთ კლერმონის ხო და ანუ აი არ იღლებოდნენ შეიძლება ძალიან დიდი ხანი ხელში ჭეროდათ ბურთი და აი გაუჩერებლად ერთ კონტაქტზე მეორე ზეკეთებინა და პასს როცა უშვებდნენ გარეთ მაშინაც ერთ პასსა თამაში იყო ანუ პასი დაეტაკე ან აიღე და მიეძალე და ძალიან კარგად გამოუვიდათ ეს ყველაფერი დაჩეჩქვეს დაჯაბნეს მეტოქე და თითქმის უშანსოდ მოუგეს განსაკუთრებით პირველ ტაიმში საერთოდ არ ჩადო მარც მეორეში. იყო მომენტები როგორ გითხარით თავის ეს ისე გავიდა ძალიან დიდი დრო რომ ელემენტოთ აი სულ თამაში იყო ჩიპსის 22-ში 22-თან სულ ანუ გინდა ბუთი ქონოდა და არ ქონოდა აი იმ ტერიტორიაზე იყო და რა თქმა უნდა ხა ეგრე შეუძლებელი არ თუ მოგება. ხო და ანუ დომინაცია სასწრაფო შერკინებებში და კონტაქტებში ხო დაემატა ის რომ ჩიპს ქონდა წუნი აუტში ქონდა წუნი ასებში ბევრი ბურთი დაუარდა. რამდენჯერმე პირდაპირ აუჩი დაარტყა, დაკედებული ბურთები დაუარდათ და როდესაც თან დომინაცია აქვს 50 პლუს შენ შეცდომებს უშვებ. მე როგორი ფაქტობრივად შეუძლებელია თამაშს მოგება და ეს ნახეთ კიდეც რა. ხო კი და რა ვიცი მოკეთ შევაითქვას რომ ანუ ბოლო 2000 წელს თავარი ლუზერი ზანდიური გუნდი მოიგო როგორც იქნა მოიგეს. ხო ეს შენ მოტივაცია გაქვს ისეთი რა. ვიღაცაზე ცუც რო იტყვი ძალიან კარგად თამაშობს ხოლმე როგორც წესი ინდომები. აი არის სიროში არის სული თამაშია. წარმოგინდა არის სიასიზამ. არის როშია და რევისერე ბლუზბას გაიგიჟა თავი რა. თორის ეგეთი ბობგები არ იყვნენ. ძალიან кайიყო კლარკი სამედალო დადო ფინალში, ბევრი ბურთი წაიღო. თან ისეც არის რა ზელანდიის შემოგმობა დასახელდა. ხო, ეგ მნიშვნელოვანი თემა უცილო თქვა. ჯერ შევეხოთ იმას ისეთი ზელანდიელების რატო არ არის კატეგორია მოთამაშეებს. ხო, მაგათ თუ ყავთ ეგეთი თუ ყავთ. ხო, ის რო დაიდო შემოგმობა დაიდო, ვინ ვერ თამაშობს, ზოგი ხა იქ ტრამის გამო იყო, მაგრამ მაგალითად თქვა აი სოტუტუზე წავიდა ერთ-ერთ ყველაზე დიდი სახელი რომელიც არ არის და ესეთი სი არის საკმაოდ დიდი ძალიან ბევრი ტრამიანი მოთამაშე ყავთ თქვა უილ ჯორდანი და ასე შემდეგ თქვა აი ლავი 15 ნომერი და ძალიან საკამათო ბევრია ხო თქვა აი შეიძლება ჰავილის დაუძახო ძალიან ბევრი მოთამაშე ვისაც შეგიძლია დაუძახო და არავინ არ იტყვის რო არ ეკუთვნის უბრალოდ ბევრი იტყვის მაგრამ ნუ რეალურად რო შეხედო ძალიან ახლო არის იქ რა სხვაობა და მე რეთან მოაქვს ხოლმე სტატისტიკები თქვა რატო ჯობია სოტუტუს სიტიტის თუ სიტიტის და მეორე ნაირა შეგლე საპირისპირო სტატისტიკები მოუწევ ერთი რატო ჯობია მეორეს და თელი მუღა სტატისტიკა არა ხო თელი მუღა მესაი რომ რას უყურებენ კონკრეტულად როგორი მოთამაშე ჭირდება და ძალიან დიდი არჩევანი ყავთ ამ მოთამაშეების შე
და სოცხანაერად არჩევენ მოთამაშებს ვიდრე თქვა საქართველოს ნაკრებში. ხო, საერთო ჯამში მე მგონი სატუტუს დაუწუნეს ეს თქვა შეჯგუფებები და მოკეთ რაღაცა ცოტა ნაკლებ დიდგორი. ხო, დიდგორი და მეც ეგრე მგონია. დიდგორის ნაკლებობა. და სხვათა შორის მამუკამ დადო პოდკასტი ბრეიკდაუნს და მოусვინე რომ საკმაოდ ცნაური არჩევანი ქონიათ, ანუ მოთამაშეები დაყვეს, უბრალოდ პოზიციების მიხედვით გაინაწილეს მწვრთნელებმა და ზოგი იყო მაგალითად გარემარბების შერჩევაზე პასუხისმგებელი, ზოგი ყვაჭების, ზოგი ბურჯების და ესე პოზიციების მიხედვით, ანუ ისე რომ ხაზის მოთამაშეები არჩია ერთმა რაღაცა ვიწრო სპეციალობით შეარჩიეს მოთამაშეები და თქვა აი გარემარბები შეარჩია ერთმა მწვრთნელმა და ასე შემდეგ და მე მარტო მაგაზე ვიყვნენ პასუხისმგებლები, რა თქმა უნდა სხვის ასე თვალისწინები და ასე შემდეგ, ხო, მაგრამ ეს ახსენე ერთ-ერთმა მწვრთნელმა სახელი აღარ მახსოვს, ჩემთვის ძალიან უცნაური პროცესი იყო, მაგრამ ფიქრობ რომ კარგი შედეგი დავდეთო და ნახავთ რა რეალურად რა შედეგს გამოიღებს. ხო, ну, ძალიან დიდი მოვლენი ახლა. სკოტ რობერტსონი მოდის, როგორ გითხრა, იცი, უშვიათეს შედეგით, ხო, ანუ ესეთი რამე რომ ამდიჯერ ზედიზედ სუპერ აგვის მოგება, წარმო რაღაც ნებისმიერ ტურნირი იყოს, თუ გინდა სხვა სპორტი აიგე. შოუზეც ზედიზედ ანუ ესეთ იმიდან მოდიხარ, თან რაღაცი ყველა დროის დომინაცია ქონდა ხშირად რა. ნუ, ხო, მაინც ზელანდია ხა მაინც არის რაგვის თავი სახე, ხო, ანუ ყველა დროის ყველა დიდი გუნდია ზოგადად, ყველა მაგარი რაგვი ზელანდიურია და დიდი მოლოდინია, რა თქმა უნდა, იმის მიმართ და ნახოთ რა. ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ხა მის ხელში როგორი იქნება ნაკრები. მეც ერთსული მოხდა თან სამსონოს შტაბსაც რო შეხედა, მის გარდა უმაღლესი დონის ნელები არის. ხო, ნუ ზელანდი ყველა მაგაცნელი მაგ ხო, კიდე საინტერესო რაც არის ზელანდიის ბარეტია კაპიტანი. ხო, სკოტ ბარეტი არის. მაგას სხვა ჩორის ბევრი ის მოხვა. კი, მაგრამ რა თქმა უნდა მოყვებოდა კიდე. ის მოთამაშე არის ზოგადად. ხო და თან კრუსეიდერს რა ჰქონდა კარგი სეზონი, ეგეც წამოჩივლეს ასე ვთქვათ რა. მაგრამ ნუ ეხა სკოტ ბარეტი ძალიან კარგი მოთამაშეა და ლიდერიც კრუსეიდერში არის აშკარად. ცოტა ხა რაღაცა ლელოს შევადარე, ლელოს თემა შევადარე, რომ სულ მაისაშულო სულ ლელოს მოთამაშეებს აძლევდა ოპერაციებს, ეს ნერატივი ხშირად ჟღერდებოდა რა. მაისი უფრო ახალგაზრდა კაცი მაისაშვილი ნაკლებად. ხო, მაგრამ მაისაშულზეც ძახიან რა. ხშირად წამიკითხოს და ანუ ეგ ბუნებრივია რომ ხა რობერტსონმა ცოტა ოპერაცია კრუსეიდერს მიანიჭა, ამიტომ რომ ხა 8 წელი თუ რამდენიც იყო მოთამაშეებს რო უყურებდა, კარგად იცი რა შეუძლიათ, ხო? სხვა საგზნობად უნდა ჯობდეს რომ მიცე რა ოპერაცია და არ გამკურებია რომ რაღაცა თქვა თუნდაც კორც რობერტსონი არის კაპიტანი და არა სხვა, ამიტომ მასთან დაალაგებული და კარგი ურთიერთობა აქვს და იციან რაუნდათ ერთმანეთისგან რა. და ძალიან ერთ საინტერესო ფაქტი კიდე ესე რომ 1015 ნომერი ვინარი ვერ გაარკვა. ან ისე შემადგენლობაა, ყველა თამაშობს აზე და ყველა თამაშ 15-ზე, 1015-ზე ვინც განეხილება. ეგ არის ჩემს კიდე ერთი ინტრიგა, ვინ იქნება მთავარი 10 და ვინ 15. კი, მოკლედ მაგარი თამაშები გველის, ძალიან საინტერესო. გადავიდეთ. კი, გადავიდეთ შემდეგ ფინალზე, URC-ის ფინალში შედგა. პრეტორიაში ბულს მომასპინძლა გლაზგოუ რიოს და ფავორიტიც იყო. მოგეხსენებათ, ურთულესია პრეტორიაში და იოჰანესბურგში თამაში მაღალზეა. 1300 რაღაცა მეტი უკვე. ანუ იქ უკვე რაღაც სულ თქვაც უჭირთ ჩასულ გუნდებს. თული მოკლედ ძალიან ძიმე ამბავია და მოულოდნელად აბსოლუტურად დამსახურებულად დაამარცხა გლაზგოუ. პირველი სურათი რაც ერთ-ერთი რაც გავრცელდა ის იყო რომ ეს გლაზგოს მოთამაშე რომელიღაც რო დგას ამ აბრის წინ და რო იცინის რა 1300 მეტრი არა ჩემი ფეხები რაღაც ეგეთი გამოვიდათ და მეც დაგეთანხმები რომ აბსოლუტურად დამსახურებლად გამოიმარჯვა ვორიორსმა მაგრამ დასაწყისი ბულს ჰქონდა 13-0 ძალიან დამაჯერებელი ხო იგებდნენ 13-0 ბურთი ჰქონდათ უფრო მეტად ბურთის ფლობა არ ქონია თითქოს მაგრამ რამდენჯერაც გადავიდნენ რაღაც 75% ქულებში ასახეს ხან ჯარემა გაიტანეს ლელო დადეს და ასე შემდეგ და კარგად იცავდნენ თავს პირველ ტაიმში მხოლოდ ასე ვთქვათ ერთი ორი შეტევა ქონათ ეს პირველი ბოლოს რომელიც ლელოთი დადეს და ერთ საფეხბურთო შეტევა ქონათ კიდე დანარჩენი უბრალოდ აი პოზიციური შეტევები იყო სადაც ვერაფერს ვერ აკეთებდნენ და კი მანდ მეტყვი რა მოხდა დაიწყეს კარგად მაგრამ შემდეგ ზოგადად გლაზგოს და შოტლანდიას ბოლო წლებში ძალიან კარგი შეტევა აქვს კარგად შეუძლია შეტევა მაგარი ლელოები დადეს გავიდა წინ და აი უკვე მაგდროს გამოჩნდა იმ მომენტში როცა უკვე ისე ჩამორჩებოდა აფრიკული გუნდი მაგდოს გამოჩნდა მაგათი რაგბის მინუსი რა უკვე შეტევაში ვეღარ შექმნეს რა ანუ ბოლოში უკვე როცა შეტევა უნდა გააკეთებიათ კონტაქტში მაგრად დადგა გლაზგო კი ძალიან კარგი ძალიან მაგად და იმიტომ რომ გადმოდეს ამდენჯერმე გადმოდა თან მანდატო გლაზგოს და სვასანიშნავი უკვე ის დაახლოებით 65 წუთიდან აფრიკელებმა გადართეს ესე ისე ჩქალები და ანუ მაგათი ციან რომ აი რომ გადაეკეტებათ რაც არანორმალურია ჯეჩქვაზე მოდიან გადაყრებზე გიჟებებით მოდიან გაგიჟება იციან მაგრამ დადგა მაგრად დადგა გლაზგო და ბოლოში საერთოდ 15 წრიანი
ბლუზს გაუჩერეს კითხვის გარეშე. მოკეთ აი ეს არის აფრიკა იგივე დაწუნებული, უკვე როცა ლელო ჭირდებოდა, აი გაუჭიდათ რა, იმიტომ რომ ისეთი სტილია რომ აი ეს გასმორობა და კარგად უშესწომოთ, უარ ვარ დაჯანდი და რაღაც ის კარგად აი ეს თავი ვეღარ ვერაფერია. ხო და აი ეგ იყო ზუსტად რა, პირველ 30 წუთში სადაც ბლუზმა ძალიან აჯობა, ჯარიმები იყო 27-ზე, 7 ჯარიმა 30 წუთში ძალიან ბევრი არის რა და შესაბამისად აგებდა გლაზგოც. ხო და მეორე უკვე დაალაგეს თამაში. ძალიან გამოვლენს ხასიათი, მებრძოლი ხასიათი გამოვლენა ძალიან, ანუ მიუხედავად იმისა რომ ეს ამ სიმაღლეზეა და შეუჩვეველი ხარ, მიუხედავად იმისა რომ ნაფრენი ხარ ამ სიშორეზე, ეგეთი არაფერი არ ეტყობოდა ფიზიკური დაღლა, ძალიან კონცენტრირებული და მობილიზებულები იყვნენ და ბოლომდე იბრძოლეს. ეს 13-0 თითქოს არაფერი არ ყოფილაო რა, ანუ არ და 30 წუთში 13-0 თუ წახვალ ფინალში, რთულია დაბრუნება, არ არის მარტივი. რთულეს. ხო, აი თქვა ეს ჩიფს საერთოდ ვერ დაბრუნდა. არა, მე პერტორიაშიდან საერთოდ ისტორიაშიც ორი გამარჯობა ქონდა სულ გლაზგოს საფეთ აფრიკაში. ეს ადრესის ჩიტას თავი ორ დაემატა, ჩიტას და კინგსი მაშინ გონათ მოგებული. ურთულესი არა აფრიკაში მოგება, მithunes ფინალში აფრიკელებს მუტალი ხასიათებს და კიდე გარდა ამისა, თვითონ შოტლანდიისთვის აფრიკარი ძალიან ცუდი მეტო. ყოველთვის ფიზიკაში მაგრა ჩაგრა, თუნდაც ეს ბოლო სოფლიო რო გავისა მოკლეს ფიზიკა. არ გაანძრევინეს ფეხი. რომ გაეძრევინებინათ, ექნებოდა შოტლანდია შანსი, მაგრამ ნუ ვაფშე ბურთი საერთოდ. ისე კლავდნენ, ხო. ხო, საერთოდ ბურთი არ ქონდა. საერთოდ და ახაც რაღაცა ეგეც მოლოდინი უფრო გაქხოლმე, მაგრამ ნუ დადგენ ფიზიკურ. კი, თან რა იყო, იცი, რაღაცა მომენტში პატარა ტაქტიკური დეტალები შეცვალეს. მახსოვს რომ მეორე ტაიმში ეს ჰორნის ბაბრაგანები და შტეინი ადიოდა ძალიან კარგად ბურთზე და აწუხებდა 5 თუ 6 ბურთი მოიგო ზედიზე ლამის რა. რაღაც 1-2 ესეთ პატარა დეტალები შეცვალეს, რომელმა ძალიან კარგი შედეგი გამოიღო. ძალიან მაგრა ითამაშა 15 ანომერმა, მაკაი ზელანდიელი არის, ძალიან კარგად წამოიღო ბურთები და აი რაღაცა ხო დემსიმ კარგად ითამაშა ტუიპოლოდ ბევრი კარგი მოთამაშე იყო და ეს საბოლოო ჯამში გადატეხეს ეს ბულსი და მე გუსენი რომელიც კარგი იყო ბულში შეცომას დაუშვა. ხო, ფეხი აუკანკალდა ასე ვთქვა, არა და თავიდან ძალიან დამაჯერებელი იყო. იმაგ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მუტალი მორაგბეა საიმედო რა. მაგარი ფეხი აქვს, თასა ჩემპიონია მენტალიტეტით ისეთი ტიპია, მაგრამ ხო, დაუშვა შეცომები. კიდე ერთი მისაღამში შეტევითი მოლი აქვს გლაზგოს წელს ძალიან კარგი. ფინალამდე 22 ლელო ქონდა მოლი დადებული, თამაშია ჩვენა სტატისტიკა და მეორე გუნს რომელსაც ყველაზე მეტ ლელო ქონდა მოლი დადებული იყო 7. ანუ ძალიან დიდი სხვაობაა. ამ თამაშიც პირველი ლელო კარგი აგორებული მოლის შემდეგ დადეს პირველ ტაიმში, მე ნუ პოზიციური შეტევით გაგრძელდა, მაგრამ მან მოიპოვეს ოპერაციობა და ერთი ლელო მოლით დადეს და ეს იარაღი ძალიან მაგრა ქონდა დამუშავებული და კიდე ერთი მტკიცებულება იმისა, რომ მოლი მნიშვნელოვანი იარაღია რა რაგბში და ჩემპიონობას გამოუდგათ. და აღნიშნოთ აუცილებლად მათი წვლილი ფრანკო სმიტი, რომელიც თავარი სული შემდგველია ამ გლაზგოს ჩემპიონობის, ის იყო ბანდი თუ გასულ იტალიის ნაკრებში იყო. მაგრამ არ ქონდა შედეგი, მაგრამ აი რა არის რა, ნუ კარგი წვნილი, მისი გუნდის კარგი გუნდი იყო და კარგად თამაშობდა, მაგარი წვნილია და არ დაკარგულა, ასე ვთქვათ, ისევ კარგი კონტრაქტი მიიღო და დაამტკიცა კიდევაც რომ მაგარი წვნილია, ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამორჩეული წვნილია დღეს ევროპაში ხო, ნუ აფრიკელია, მაგრამ რა თქმა უნდა ევროპაშია და ჩავთვალოთ ასე ვთქვათ ევროპულ რაგში ვინც არის წვნილი იმათში, ერთ-ერთი საუკეთესოა დაამტკიცა მან კიდევ ერთხელ. ეს რაც UFC შედგა, ეს იყო მესამე ფინალი აფრიკაში. მაგარი გუნდები, ეს 4 გუნდი გამოვიდა აფრიკული, სამი ფინალი აფრიკაში იყო და ბოლო ორი წააგეს. ეს უცნაურად ხდება რა, ანუ ფინალი არის, უფრო მაღალი რეიტინგით, ანუ რეგულარულ სეზონში უფრო მაღალ ადგილზე დაასრულა, მან ტარდება ფინალი. უბრალოდ შენ უნდა დარჩე ფინალამდე. ეხა წელს მასტერს ეკუთვნოდა, მაგრამ მასტერი რა გავარდა, სამხრეთ აფრიკაში ჩატარდა ფინალი და ეს არის უკვე სამი წელი. ყველა მას ფინალს სამი ფინალი მასე მოხდა. შარშენ ეკუთვნოდა ლენსტერს და მაგრამ მასტერთა წააგეს ისა რა ქვია. ნახე ფინალი, ამიტომ გადავიდა ფინალი კეიპტაუნში და იგივე იყო შარშან წინაც. ყოველთვის გაუმართათ აფრიკას, მაგრამ ჯერ კარგად მასპინძლობენ რა, ტრიბუნების უსავსია. კი და ნუ რაღაც შოუსაც ძალიან კარგს გამენ რა, უბრალოდ 3-დან 2 ფინალი წააგეს რაც რაღაცე. ნუ კეიპტაუნში კიდე არა არის, კეიპტაუნი მაინც უსპირას არის და არ არის სიმძიმე და უთულესია რა, ეხა თან ბულსი სამჯერ არიან ხო სუპერაგის ჩემპიონები. სახშოთ ფინალი მოგებული, ან ფინალი მოუგო აფრიკაში პრეტორიაში ბულს უთულესია. თან ბულს ეტყობოდა რომ UFC ქონდა მიზანში ამოღებული ჩემპიონთა თასი დაიკიდეს ასე ვთქვათ რა და ამაზე იყვნენ კონცენტრირებულები აშკარად. ზუსტად. აი მაგაში არ გამომართა ლენსტერ, თორემ ლენსტერი რა თქმა უნდა უდაოდ ეხა UFC საგუნდო გუნდია. ლენსტერი ახსენდა ეგა ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ რაც UFC შეიქმნა 3 წელი ზედიზედ ვერ მოიგეს ვერც ერთხელ და მანამდე 4 ჯერ ქონდა გონი ზედიზედ მოგებული და კი UFC შეიქმნა რას ისახი, ანუ ამ სახით. ხო, ამ სახით, ანუ რაც მანამდე ერქვა, ა მანამდე UFC ერქვა, ხო? კი, кайხანი UFC. ხო, მოკლედ აფრიკელების დამატებიდან აფრიკელი მავნეს იყო. მანამდე იყო ჩიტასი და ხო, მაშინ პროტექსვეტი ერქვა. მაშინ ესე იგი 4 გუნდი თამაშობდა სუპერ აქვს და 2 გუნდი ჩიტასი და კინგსი თამაშობდა. მაშინ UFC არ ერქვა.
ეს 4 რო დაემატა, მგონი URC მე რეგახთა, მანამდე თუ არ ვწდები პროტესტს რაღაცა ერქვა. ხო, ნუ სახელი ლიგა იგივეა, კერძოდ ერთა ლიგა ერქვა. სახელის შეცვლიდან გულის ხმა მოკლედ, ანუ ამ 4 გუნდის დამატებიდან, ესეც 21 სტატისტიკა რო ლენსტერი ვეღარ ხდება ჩემპიონი, რაც ცოტა რთული ასახნელია, მაგრამ შენ წინა პოდკასტში ერთ-ერთი მიზეზი თქვი, ფინალი სულ არის სამხრეთ აფრიკაში და ყოველ წელს არის ახალი ქვეყნიდან ჩემპიონი. ანუ ერთხელ იყო აირლანდიელი, მასტერი, ერთხელ იყო აფრიკელი, სტორმერსი და ერთხელ იყო ეხა გახდა შოტლანდიელი გლასგო და ესეც სულ ირლანდიელების დომინაცია იყო რა ბოლოს წელში და ესეც საინტერესო ფაქტია 4 გუნდის ჩამატებით და სტრუქტურის ცოტა შეცვლით როგორ შეიცვალა ჩემპიონატის შედეგი. ხო, თუმცა მამუკა ამბობს რომ განაზდენო აფრიკელები, ნენელაო კიდე უფრო განაზდენს სულ ზელანდიას და შოდებიან უფრო და უფრო ნაზები გახდებიან. ნუ მაგას ალბათ ამერიკის ოფლე ჩემპიონატზე ნახო. შოტლანდიელ და ინგლისელ პუბლიკებთან თამაში. ნუ მამუკა ბულკივით ვიჭები. მამუკასგანე კარგი გამიკვირდება. ხო, ხო, რა თქმა უნდა ზელანდიელი ფსიქისტები ბევრად მეტია ვიდრე რა თქმა უნდა, ხო. უნებლივია. ფიზიკასგან თუ სხვა. ხო, მოკლედ ალბათ ეს არის და ეხა გადავიდეთ უკვე მომავალი კვირის თამაშებზე, უბრალოდ ამ შაბათს. ხო, საფრანგეთი ვახსენოთ. ნახევარფინალში შედგა. მოკლედ ბორდო გავიდა პირველად ფინალში, აქცენტი გიორგაძე მათ შეკინების წელი აღნიშნოთ აუცილებლად, ლექსო ყავლაშვილი თამაშობს. შესაქები არის ეგ ფაქტი, ახსნაღნიშნავიც არის. უზამ ლაროშელი ლიგებდა სხვათა შორის მეორე ტაიმის დაწყისამდე იქ გაუწისლეს ატონიო და მე ჩამოიშალენ ესე ვთქვა არ და იდეაში ლაროშელი ისე იგებდა რა თამაშის სტილიც მათი არის უბრალოდ აი ატონიო შეგმოაკლა არ გაუმართლა არა და სიმართლე გითხრა ძალიან მინდა და ლაროშელს მოეგო რა უგარას პატივცემ თან ლაროშელი ძალიან მომეწონა ქალაქი მაგრამ ნუ არ გაუმართლოთ იმედია შემდეგ წელს და მგონია რომ წელს მაგათ ტოპ 14 ქონდათ მიზანში ამოღებული უფრო მაგათ კეთყი პრობლემა ქონდათ მაგათ მოუწიათ თავიდან ესე თქვა გრიგალ ზრტის დასვენება სოფლიოს მე ორი თვე დაასვენეს. კარგად ვერ მინდოდნენ, მაგრამ ნუ ახლა გაძვენ ნახევარ ფინალში. მეორე თამაში იყო ბორდოს საფრანგეთზე. ბორდოს იმაში გამომართლა, რომ საფრანგეთის ჯორამ შორის ცენგოსმა. ორი გადასახვა ყოფილი ლეგენდარულ მომორაკებ. ორი გადასახვა აცილა. თორე კონდა. სხვაჩვენს კაი დამწველია ეგ. დიდი არა სხვაჩვენს, სხვა დიდი მე ვიტყოდი რომ კაი დამწველია, რაღაც აი, უსწორმეტ ტრაქტორი, მაღალი ტრაქტორი თურთხამ ზოგადად ძალიან კარებშიდაც და აუტშიდაც. მაგრამ დიდი არაფერი მორაგბე, ახლა ორი. ახლა მორაგბე არ არის მართლა დიდი. ხო, ნორმალური 10 ნომერი ახლა. კარში რო ურთხავდა მაგეთო წაიყვანეს სტატრასეში რა. ხო. და მოგეთ გავიდა ბორდოს იმაში გამართლა რომ სახში იყო მათ სარაგოს სტადიონზე არისო მაგრამ მაინც ახლა თქო რომ მეტი მაყურებელი ბორდოდან იყო და ფინალში რასელე. ფინალი მარსელში იქნება სხვათა შორის ფინალი ნუ პულზა ფავორიტია თქო და თან და ბენტა მეფუნა არის ყოლება თუ ბორდოს და თან დიდი დანაკლისი. ხო, ფონა ძალიან დიდი დიდი ძალა არის. და შეკინემაში გასტა ნუ ფურთი საღებაშია ამბინწელი. ჯე 10 წელზე მეტი ამ დონეზე იშვიათია. თან მაგას რა აქვს იცი რით გამოყო და მეფუნა მე ევროპელი ბურჯებს განსხვავებით მაგას არავინ არ ზოგავს. აჰა. როგორც ქართულ ბურჯებს მაგასაც აფახავენ რა, მაგრამ სულ ყოველთვის მაგარი. ტოპ 14-ის ფინალის გარდა კიდე არის ჩვენი ევროპის 7 კაცეს სერიები, საქართველოს ნაკრების მორიგი გამოსვლა. წინას გადევნე შენ თვალი, მე არ მიყურებია და იმედია კაცკარ გადავა. ჩვენს გერმანია, ჩვენ პორტუგალია და იტალია. ამ 4-ნა 3-ში უნდა მივხვდეთ ახლა და გავალთ ჩელენჯერზე შენსაც ვითამაშებთ, შეგახსენებთ. გერმანია აშკად უკეთეს გუნდი ამ 3-ზე. ნუ ნახოთ ჯერ ჯგუფიდან უნდა გავიდეთ და მე გვეცადოთ რომ ბოლო ადგილი არ დავიკავოთ და მე მგონი გავინახდებით, იმიტომ რომ წინა ტურნირი კარგად დავასრულეთ. ხო, 7 კაცის შედეგის გამოსნობა ცოტა რთული არის ხოლმე რა. ამიტომ ლატარიასავით არის ახლა 11-ე ჩვენ ნაკრებზე ხანდახან. გავუცნობი რებლად კარგად გამოდიან და ხანდახან ისეც უდად გამოდია რომ იშოკები და იმენდია ეს კარგი გამოსვლის ტურნირი იქნება და წარმატებებს უსურვებ და ჩელენჯერზე თამაში კაი აი ჩელენჯერზე მართლა საინტერესო არის რა კიდე შევხოთ უცხო რა გვინდა შევხოთ იმას რომ ტესტები დაიწყო ჩვენ მომეტოქება ითამაშეს იაპონია დამოსდა ძალიან დამასდა ინგლისს და ანუ კათელეს ესე ვთქვათ ედი ჯონსი კი მუქრებოდა მაგრამ ხო ამ ბოლოს ბაკი ბუკა ტრენერად და მაგრამ ნუ ხო ისიც გავითვალისწინოთ რომ არ ყავდათ ის თავის ყველაზე მაგარი წამღები და ბორდოს მორაგბე და ეს ხათაშო ზეჭვება ჩვენთან ჩამოვიდა ეს არ ვიცი იმიტომ რომ ეხა ფინალი უწევს თუმცა ორი კვირა ექნება ორი კვირა ალბათ ხო ხო და ეგ დიდი ძალა სოფლიოზეც მაგად ითამაშა და რაც დააქტათ ეხა მაგას შეუძლია იმის შემოტანა იაპონის ნაკრებისთვის ხო ნუ და ფიჯი ბარბაროსები ნუ გართობა რაღაცა ფიჯი უფრო დროას შემოგვიდგა ხო ძალიან ის იყო რა ქვია სახეცვლილი ფიჯი არის ჩვენთან არ გამოგვადგება მათ ამ ამთამაშზე დაკვირვება რა ჩვენთან უფრო სხვა შემოგვიდგა ხო თელი სოცქსელი იყო აჭრელებული იმით რომ ბარბაროსებს შეკა
გაუშვეს ფრანგებმა მოთამაშები და ჩვენთან არაო და ნაწყენები იყვნენ. მაგრამ კარგი ლაღი თამაში გამოვიდა, White Lock-მა დაასრულა კარიერა, გონი ჰორი მაც. ხო, ბარბაროსების თამაშხორბას თუ მიყვარს რა. კიდე ნუ იმ აფრიკა მოგულას მარ ნუ თქონდა კაცო. ეგ არ მოყოლები ეგ თამაში თამაში. არ მარტივად დაჭაგდეს, იყო თვითონ 10 მომენტში ცადაგულას მაის, მაგრამ ნუ მაინც ძალიან დიდი რო ტაიმი იყო ანგარიშით ტოლს. იქ შემთხვევით მომუნდნენ ცოტა უასენები ცოტა ხნით, მაგრამ შემთხვევითობა იყო რა. მაგრამ რა თქმა უნდა ბოლოს მაინც ისეთ ანგარიში დაიდა რაც. ზიდის ხო ანუ ხა როგორ გითხრა უელსი იყო როგორ აი რაცა უელსის კლუბის დონის ნაკრები იყო რა იმ მომენტში შენ გეოც იყო და რა დონის მორაგბეებიც რაღაცა სკალეცი რაღაცა ხუბიტა და კარდიფი თან კარდიფი რაღაცა გუნდი ანუ ტესტის დონის ნაკრები ეგ არ იყო ხო ანუ მე მაგდროს ფეხბურთს უყურებდი და ხა წარმოდგენა მქონდა რომ აფრიკა გადაულიდა რა საბოლოო ჯამში ეგრეს მოხდა მაგრამ პირველი ტაიმის ბოლოს 14-13 დავინახე და ვახმეთ რა საინტერესო თამაშია თქო ანგარიშთან ესე ჩანდა და ფეხბურთს მე აუცილებლად უყურებდი რაღაცა, მაგრამ ნუ მე ისე დასრულდა, რომ აღარ შემიხედავს. ხო, და ნუ შევეხოთ უკვე ჩვენს ნაკრებებს. დაიწყო რომა ნაკრება შეკრება ქუთაისში. ხო, ჩვენ ნუ ორშაბათიდან ქუთაისში გადავიდნენ. შენ ხარეს იმედია გამოადგება ქუთაისში. ხო, იტალიასთან გამოგვადგა. ორი წლის წინ გამოგვადგა. ფიჯისთანაც უნდა გამოგვადგეს და იაპონიასთანაც. თუმცა, მოგესმენებათ, თავარი ჩვენი აგენტი ჟორას ზახით. ჟორას თავის ქსელი აქვს და ცუდი ამბები მოიტანა. აღვინე ხა, ასე ვთქვათ, წინასწარ სამ და დასტურდება ჯერ არ ვიტყვით მაგრამ კარგი არაფერია იმედია თუ ეს გამართლა რაღაცა ასე საშუალო შემადგენლობას არდებენ ამ კვირაში უნდა დადებულიყო გაფართოებული და ჯერჯერობით ვერ ხედავთ და იმედია გაირკვევა ამის მიზეზი და მალე დაიდება შემადგენლობაც და დიდი სახელებიდან არავინ არ დაგვაკლდება მე რა სახი ჟორასაგეთ ქუთაისთან ჩვენ ნაკრებს. ქუთაისთან იძახის რომ ავიც ვარნიშობენ და ხაც ვარჯიში ჩანს რაღაცა კონკურსაც ის სტილი აქვს რომ დაახლოებით ის შემადგენლობა იქნებაო რაც ერთად ასე ბოლოში უკვე რაც ჩამოყალიბა. ხათაშოვის შევეხოთ მაგ თემას კონკურს ინტერვიუმიცა ევროპოს. კი. მარტივი რაგვის მიმდევარიო. ჩემს თავარი ანუ კონტაქტია რაცა რაგვის ბეიზიკები იმაში უნდა იყოს მაგრების სტაფები ჯანიანები და დისციპლინირებულიო. ხო დისციპლინა სულ უსვამს ხალხს. ამას უსვამს ხოლმე დრეს კოდი აქვს კაცრი. იმიტომ ხათაშოვის ჩვენ რაც გვითხეს ზამთარში ერთად ასე ძროს ხა დიდი ტაქტიკოსი ძველი არ არისო რა ანუ არჩევიდან გვითხეს ანაცნობებმა უფრო არის ხო ხედავ უფრო ხასიათიანი ტიპი რაღაცა დისციპლინა აი ხორენ ეგეც ძველები უფრო აი მაგ სტილის ძველიაო და არა ტაქტიკოსი ძველი ხო ანუ ბერნაირი მსნელები არსებობენ როგორც ბერნაირი მოთამაშეები არსებობენ და შეიძლება გამოგადგეს ეგეთი ძველი უფრო მოიხდეს ვიდრე ტაქტიკური გააჩნია ბერ ტაქტიკას და იმას შეიძლება უნარები ჭირდება უკეთეს რომ შეასრულო და თქვა ჩვენ ხასიათს მებრძოლ ხასიათს ეს პირდაპირ მსნელი უფრო მოუხდეს ამას შევხედავთ რა ეს არის რეალურად ეხა პირველი დიდი ტესტი ასე ვთქვათ. მოი სამი თამაში. ანუ არველი რო სამივე თუ წააგო, არ ვიძახი რო ცუდი მწვლელია, კარგ ნაკრებს ვერ დააყენებს. ნახოთ რა, ანუ ესე იგი რა ვარჩი რა ხდება, ანუ ესე იგი რაშიც არის განსხვავად მოთხונה რომ ყველაფერი უნდა კეთდეს ძალიან სტრაფეში. ხო და ანუ ადრეს ხშიათ მითქოს, ხო კარგი წვლილის ნიშანი რა არის, ის შეიძლება შედეგი არ იყოს რაღაც იმ მომენტში, მაგრამ კარგი წვლილი იმ თავში რაშიც იცის და რაღაც ის ყოველთვის ხელს აწყობს. გამოიწვია რომ არ დაატყოს იმ კლას იმაში არ გაგაძლიეროს, რაც მან იცის, ხო? გამოშდება რა შოუ. ხო, მეც მაგას ვიძახი რომ ამ სამ ტესტზე უკვე და გამოჩდეს რაღაცა და მიმართულებები რა შევუმატებთ და ნუ კიდე მე ნოემბერიც ექნება და შავილომი და იქ რაღაცა უკვე ძალიან კარგად უნდა დაატყოს ამ ამერიცას გამოლობაში ხელი და ხა პირველი საწყისები იქნება და იმედია ყველაფერი კარგად დაიწყება ჩვენც იმდრო რომ ფიჯისთან ხო ის მაგ რა ქვია მინდა რომ მოუგოთ მოკლედ ძალიან მინდა რა რა ვინ ბარდა არ გვაგებიებენ რა გვიჭის რაღაცა ჩვენ ძალიან ისეთი სტილი აქვს და ბოლო თამაშები საკმაოდ ახლო იყო რა ანუ კი ძალიან ერთი ფრედა ისეთ სოფლიოზე უფრო სწორედ მოსაგები იყო მართლა რა უბრალოდ ვერ მოვიგეთ აი გადავიდეთ პატარა ბორჯღალოსნებზე ჩვენ 20 წლამდელთან ნაკრებზე ჩვენი საამაყო ნაკრებია ყოველ წელს რო დიდი ინტერესი თვლოდებით ის ტურნირი იწყება სოფლიო ჩემპიონატი 20 წლამდელთა შორის და ჩვენ ხსნით ამ სოფლიო ჩემპიონატს ავსტრალიასთან თამაშით 7-ის ნახევარზე იქნება ეს თამაში ჩვენი დროით. კი ბატონო, წავიდნენ ბიჭები უკვე შემადგენლობა დაასახელა და პრინციპში გამიხილათ ეს ჩვენ წინაკვირას. ინტერვიუ იყო ლალო კილასუნიას ჯალთასთან და უფრო მაგას შევიხოთ. ხო, ნუ ავსტრალიელებზეც ვიტყვი მე ერთ-ორ სიტყვას, იმიტომ რომ ის ნახე რა ქვია. ზელანდია ავსტრალიის თამაში ნახე რაგბი ჩემპიონშიპზე. დანარჩენ ორ თამაშს არ უყურე სპეციალურად, იმიტომ რომ აფრიკასთან წითელი იქონა აფრიკას 20-ის მერე და მოუგეს და არგენტინასთან ძალიან ცუდი ამინდი იყო და დიდი ანგარიშს წააგეს და ზელანდიიდან გამოვიტანე ჩემი დასკვნები და არაფერი მოულოდნელი რა
რეალურად უნდა ველოდეთ იმას, რა ღნაგობით ყველა ჩვენზე დიდები იქნებიან, როგორც ვთქვათ, ინგლისი იყო უნარები, რაღაცა პასი და შემდეგ სიჩქარეებში თამაში ჩვენზე კარგად ექნებათ, ინგლისს ეს ანალოგიური იყო და უბრალოდ არის რაღაცა ზელანდიასთან მაგალითად შეკრებაში ძალიან გაუჭირდათ მიწოლაში კონკრეტულად და ესე დიდად აგრესიული და ეს მხუთავი დაცვა არა აქვთ, შეიძლება რაღაც პრობლემა შეუქმნას შეტევაშიც და ანუ გვექნება ჩვენი შანსები თუ ვითამაშებთ როგორც გლასონიამ თქო ინტერვიუში ჩვენ თამაში და ანუ არ მოგვახოვენ თავის თამაში, ჩვენ თუ ხებათ სივრცეები მივეცით ისეთი მაგარი შეტევა აქვთ კონშეტევას და დაალაგებული შეტევას, რომ ძალიან გაუჭირდება მათი გაჩერება ხო და ჩვენ ჩვენ თამაში ვითამაშეთ შანსები აშკარად გვექნება, ანუ ეს არ არის დაუმარცხებელი, არც იმ სიჩქარეებზე თამაშობენ ზოგადად, რომ ჩვენთვის სიახლე იყოს და თქვათ ინგლისი თანაც გამოცადეთ ხო მაგაზე, ან მაგაზე დიდები იყვნენ, ან მაგაზე უკეთეს ტექნიკა ჰქონდათ რა, რეალურად ეს ის დონეა, რაც ჩვენ გამოცდილი გვაქვს და რასაც უკვე წლებია ვთამაშობთ და იმედი მაქრო ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ ბრძოლის უნარიანები ვიქნებით და იმედი მაქვს რომ მოვიგებთ, უბრალოდ ფავორიტი მაინც რეალურად ავსტრალია რა, რამდენიმე ძალიან კარგი და შემტევი ისეთი მოთამაშე ყავთ, ვისაც თუ ვერ მოვაჭერეთ ფრთები და თამაში არ შეუზღუდეთ აუცილებლად შეგვიქნება პრობლემებს რა. კი, დანარჩენი ახალ დეტალებს შეგიძლიათ უყუროთ აუცილებლად ნიკოლ ჩანთაშთან ლადო კლასონის ინტერვიუს, საინტერესო ბევრ დეტალებზე ისაუბრა, რაგვის მოყოლებს საუბრა. არა მარტო რაგვის ხოთაშოვის სპორტის მოყოლებსაც დააინტერესებთ, იმიტომ რომ ზოგადად ეს პროცესი და ეს საწნო მიდგომები და რაღაცა სპორტში არის საერთო, ესე ვთქვა, პრინციპი ყველა სპორტს ერთია. ეხა ბოსტონმა რო გამოიმარჯვა იმაში NBA-ში და რო ახსენა რომ პეპ გვარდიოლა დამეხმარაო შეტევაში მობილობის მოწყობაში, იმიტომ რომ დალას კაიდაც ოქონდაო და ედი ჯონსს ამას ხშირად ახსენებდა რომ სხვადასხვა მსმენელებთან ქონდა ურთიერთობა. ერთმენ ძალიან ისე უზიარებენ და ძალიან კარგია რომ ლადო ესე სუსტი მე მაგალითად დაწნობილი ვარ ფათის ყოზვაღოთ ფეხბურთში მაგავწნოს ან რაგბში მაგავწნოს, ხოთ რაღაც ზონზე სხვა სპორტიან ფეხბურთიან კალაბურთიან რაღაცა ისმის ხო ან ჩაუჯდა, აბსოლუტურად დაწნობილი ვარ მე რომ მაგალითად ნებისმიერ კარგი მსვლელი რაგბი როგორ დაიყო ფეხბურთში იქაც წარმატებული იქნება რა, ამიტომ რომ პრინციპი არის ერთი, ძალიან ბევრი რაღაცა საერთოა ხო, შეიძლება კონკრეტულად კომბინაციის დახაზვა სხვა სპორტში მაგას მოიგონ სხვა სპორტიანდო რა, მაგრამ ძალიან ბევრი საერთო ცანო ადამიანთან ურთიერთობა გუნდების მენეჯმენტი და არ ნიშნავს დისციპლინის მართვა და რაღაცე დგომა ძალიან ბევრი საერთო აქვს მართვა და კალონჩოტის აკერო ალბათ ყველა დროის ერთ-ერთი საკუთოსწონლია და ნუ ბოლო დეკადების უეჭველი მისი თქმის არ იყოს ჩემთვისო კარგი წვლილი არის ისნელიო რომელიც მოთამაშესო ხელს არ უშლისო რა ხო ვეთანხმები. რა არის კიდე საინტერესო რაც ლადომ ილაპარაკა, რომ სოფლიო რა სპორტი და მიდისო გახსნელობის კენო რა. აი კი. ხო, აი ეგ იყო ჩემთვის როგორც ხა გულშემატკივარისთვის უმნიშვნელოვანეს დეტალი, რაც თქვა. ის რომ ახ ტაქტიკას და ემაზე რომ ილაპარაკა ძალიან საინტერესო ინგლისს როგორ მოუგეს და შემდეგ რა თქმა უნდა საინტერესო იყო. მაგრამ ყველაზე მეტად გულზე ეგ მომენტი მოხდა და აბსოლუტურად ვეთანხმები. ჩვენ რაგბის კავშირს აქ რაღაცა ჩარაზული ჩაკეტილი პოლიტიკა, რომელიც საბოლოო ჯამში არასდროს არ ამართლებს. და ეს სამდელთან ნაკრები და ლადო კელასონიას თამადობით გახსნეს ხო, ძალიან გახსნელი ნაკრები, ანუ მწვრთნელების უზიან ლაპარაკობენ ინტერვიუებზე, სუმზადარიან ჩვენც ორი გვყავდა მოწეული და სხვებსაც რო უთხრათ დარწმუნებული ვარ მოვლენ, ნუ ვარჯიშები გვაჩვენეს როგორ ვარჯიშობენ, ინტერვიუებს ძალიან კარგად იძლევიან და ეს უნიშნულოვანესია რა, და აუცილებლად აღნიშნოთ ენთუზიაზმია როგორც გელაპარაკებიან როგორც ყვებიან, რა თქმა უნდა ხეს იმას ანიშნავს რომ ყოველ დღეზე უნდა შეაწუხო და თქვა თუ ხო ანუ რა თქმა უნდა დაღლილია უნდა გახადო და რაღაც სათქმელი უნდა დაუტო ფსიქში უნდა იყოს ინტერვიუ, მაგრამ ხო ყოველკვირა არ უნდა ყავდეს, ხო ანუ ხო სათქმელიც უნდა კონდეს ხო და დანარჩენი ხა ეს არის დასაფასებელი რომ სურვილი რომ ილაპარაკონ და თან აი ეგ ეტყობათ რომ მარტო იმას კი არ ეძახიან რაც თქვა ვალდებულება აქვს და ბევრად მეც ეძახიან უნდათ რომ ასხებს მოუწოდონ, უნდათ რომ რაც თვითონ ნახეს გამოცდილებაში სხვა მსვლელებს უთხან სხვა მოთამაშეებს ურჩიონ და გულშემატკივარსაც აუხსნათ, ძალიან დიდი მზაობა აქვს. კი კი, ეს შარშა ხო ილაპარაკეთ ჩვენ მაგ თემაზეა, თუ გახსოვს იზოლატ კილასუნი ეს ტიპაჟია, შეიძლება მაგასთან აი მაგის გაკეთება ხო ხდები, ანუ რომ თუ გახსნათ შეუძლია საუბარი არა სტანდარტულად ისეთი რაღაც შევა თქვას რაღაც გამოიტანოს ხო ხდები საინტერესო დეტალი და ეს რა თქმა უნდა ზდის გულშემატკივარს საინტერესო რაღაცა, ძალიან კარგია და რა თქმა უნდა ეს შოუ რაც იყო ნიკა ჩალტაშვილთან რაღაცა რეალური შოუ სავით იყო ფაქტიურად, რაც ახლა რა თქმა უნდა ნიკას ეს სურშებშია იყო ძალიან ხო. ანუ მე დიდი მადლობა ნიკას ამავალურ სტუდიის ინტერვიუსთვისაც ლადოსთან და განსაკუთრებული მადლობა ხო აი ამ სერიებისთვის 20-მდელთა მოსამზადებელისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალ დონეზე იყო გადაღებული დამონტაჟებული ინტერვიუები, რაც ერთ ადამიანს ასე თქვა შეუძლია ხო პროფესიონალურ კარგ დონეზე იყო შესრულებული, ხა ამაზე უფრო მაღალ დონეზე რო გადაიღო უკვე სტუდია და Netflix-ი და ასე შემდეგ ჭირდება და რაც
შეიძლება მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ხო, რა ვიცი, რა შენ თქვი, თუ ინვესტორულად დაასპონსოროს და მოიყვანს მე მონტაჟის და ხო, მე გადაიღებ. უკეთესს გაკეთეს გადაიღე. კიდე უკეთეს, მაგრამ ნუ მე ხარიშ ძალიან კმაყოფილი ვარ. ჩავიხედეთ რა შიდა რეალობაში და ეგ შევატყე რა, რომ აი ჩვენ ყავდა ამონაშვილის თუმრა და კელასონიაც ორივე სურდა ლაპარაკი და სხვა მსვლელებსაც ბუბუტასაც და შანიძესაც ხო, ყველასთან ყველა ეგრე გახსნელად საუბრობდა და მოთამაშეების ხოთაშორის ეგეთ შევატყე, რომ ძალიან ლაღები და გახსნელები. აი უყურე მას გერგედავა იყო და კიდე ვინ იყო ვიღაცა მე ლაპარაკეს და კარგად საუბრობენ ძალიან. ჯიღაურმაცი ლაპარაკეს ხან ნომერან. ძალიან ბევრი მოთამაშე იყო, რომელსაც ღია და ესე თავისუფლად ისაუბრეს რა. კი კი, ეს ღიაობა მოკეთ შოუსთვისაც კარგია, შოუს და რამსთავარია დავითახმები ლანდო კილოსონის რაში. რა დასამალი. ეხა რაღაცა ისეთი არ, რა თქმა უნდა, ეხა რაღაცა ისეთია, ყველაფერი რა თქმა უნდა არ, მაგრამ ძირითად როი რაღაცა 90% რაც ამ აქ პროცესის რა დასამალი. არაფერი და მართლა ეხა თუ ენდობი ადამიანს და მართლა შენ რაღაცა კომბინაცია გაიტანს, რაღაცა კონკრეტულს არაფერი არ არის რეალურად დასამალი რა. და პირიქით რაღაცა თვითონ მოთამაშეებისაც კარგია, ოჯახის წევრებისაც კარგია, ზოგადად გულშემატკივრებისაც კარგია, ვისაც რაგბი დაინტერესებული ამწვრთნელია, ეს ყველასთვის კარგი არის და რაგბის გაშუქების ისო გადა და პოპულარიზებისთვის ძალიან კარგი გადაცემ. ეხა ამას ასე ვთქვათ, ისეთი ნეიტრალური გულშემატკივარი ნაკლებად უყურებს, არ არის ეგეთი ტიპის, მაგრამ ვინც აი ნათესავია ან რაგბით არის ძალიან დაინტერესებული, ეგეთი ყველა უყურებს. საინტერესო, ყველა საინტერესო, ნენელად და ვთქვათ რაც როგისა, უფრო მეტი მეტი მაყურებელიც აყოლა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. ძალიან მაგარი იყო და მადლობა მოკლედ ნიკას თავის თავად ნამშრომისთვის და გლადოსაც რო და სხვა ყველა თვნელს მოთამაშეს, ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა, ძალიან კარგი საინტერესო პროდუქტი შეიქმნა გულშემატკივრებისთვის რა. და სპონსორი რო გამოჩენილიყო თავის დროზე და აფრიკაში გაეგზავნათ, ძალიან მაგარი იქნებოდა. ხო, აი იქნებოდა სუპერ მაგარი. უბრალოდ მე უკვე ხა ისე დროს მომაფიქრდა ეგ, რომ ხორვატიაში ვიყავი და მე ვიზას ვეღარ ვასწრებო ეხა, თორე რაღაც შალიჩი ალბათ მაინც შეიძლებაოდა, მაგრამ ნიკა სუსტი არის. მაგაში მაგარი სუსტია ნიკა კომერციაში რა. თორე კაჩს რო წასულიყო, ძალიან ძალიან საინტერესო ეკნებოდა და წელს ვერ გამოსწორდება ეგ, მაგრამ მაგალითად შემდეგ წელს შეიძლება გამოსწორდეს ან თუნდაც რა ვიცი ნაკრებთან. ო თუნდაც არის აფრიკა ხომ აი ფორტულია, ვიზაც უნდა, შორია, მეტი ხარჯია და ევროპაში რო იყოს, მithumetes ბევრად მარტივი იქნება. ხო, ნოემბრის ტესტებიზა შეიძლება, შალომზა შეიძლება. ხო, აი ნაკრები არის ხსნება. ნაკრები შეხა უცხოელწოლებს არიან, რთულიც არის ხა. ის არის, რა თქმა უნდა, ეს იქნებაც გამოდინარეობდა ეს ციკლი, რომ აქვს პირად ურთიერთობა, თქვა ნიკას და წვლილებს, ხო? ეგეც აქედანაც გამომდინარეობს, ეხა რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ შეიძლება, შეიძლება ეროვნულ ნაკრებში უკვე რო უცხოელთა წარმატებული იყო, აი ეხა უკვე შეიძლება ეროვნულთანაც გაკეთდეს იგივე, თორე ხა პირდაპირ ეროვნულ შესაძლოა ბევრი უფრო რთული იქნებოდა. რა თქმა უნდა, სხვა პროცესებია საერთოდ. ხო და შავილომი და ეროვნული თუ არ გაიხსნა, შემდეგ წელს მგონი ევროპაში იქნება. ქვეყნები რაც გავიგე, ესპანეთი არის, ჩვენ ვართ ვარიანტა და იტალია თუ ვიღაცა იყო. თუ იყო, მე უკვე ნამდვილად შეძლებს ევროპაში გაკეთებას და იმედია გამოვა და კიდე უკეთეს გამოვიდრე ეხა არის. ხო, მოკლედ მორჩით ალბათ. წარმატებები ჩვენ 20-დან ნაკრებს, წარმატებები ჩვენ 7-კაცა ნაკრებსაც და დიდი ნაკრებსაც. დიდი ნაკრები ერთ კვირას მერე თამაშობს და მე უსრო წარმატებები ვარა. ნუ ამ კვირაში ჭირდებათ ფაქტია, ამიტომ. ხო, ამ კვირაში ჭირდებათ, იმიტომ რომ ეხა თუ გაიკვევა. ჯორას რაღაცები გაუფუჭებია და ხო, ისეთი ამბები მოიტანა. ხო და 20-დან ნაკრებს ეხა აქვს თამაში. ეს არის ორნირი, რომელსაც რაგბის გულშემატკივართა უმეტესობა დიდი ინტერესით და დიდი ხო აი სულ ყოველს ველოდებით, იმიტომ რომ სულ წარმატებულები ვართ, რაც ეს ტურნირი შეიქმნა, სულ წარმატებულები ვართ რა. სულ და არც ერთხელ არ გავოსულ ვართ და სულ ახალი კარგი მორაგბები იჩენენ თავს და იმედია ეს ტურნირი ეს კარგი იქნება და თან თამასა იმდენად ავწიეთ, რომ აი ეხა კიდე იგივე დონე შენარჩუნება, კიდე უფრო რთულია რა. ხო, ქვედა 4-ეულის მაგრამ ჩუა 4-ეულში რომ მოხვდეთ ან ზედა 4-ეულისთვის ვიბრძოლოთ, ძალიან რთული იქნება და ნახოთ როგორ მოახერხებთ ორჯერ ზედიზედ რა. იმედია მოახერხებთ, მაგრამ ეს ისეთ ტურნირია, რომ ერთი შეცდომა იმდენად ძვირად გიჯდება, რომ შეიძლება ეგრევე ქვედა 4-ეულისთვის მოგიძიოთ, ხო, მაგრამ თავარია დავრჩებ, თავარია კარგად გამოვიდეთ და ის დონე რაც წინა სოფლიოზე ვაჩვენეთ, შევინარჩუნოთ და პლუს კარგი მორაგბების გამოჩდებიან იმედია ინდივიდუალურად. კი, ეგ ოცამდელთა ყველაზე ხო ესაა. ყველაზე დიდი ინტრიგა მაინც ალბათ ეგ არის რაღაც ხრი რა. მადლობა, ძალიან გამიხარდა დაბრუნება პოდკასტში, იმედია თქვენც საინტერესო იყო და შემდეგ შევხვდებით.